I is absurdly commendant is a theory of it on COVID pandemic smart with Parglepsi, Wargo the demonstrative lad. Tam Ayak Rob Hataudi, Movida Polizia, Egonorovs, the Majari of the commendant is at Zargoze, Upe or Jerry Havit, Cacerebuli Magazeta, Upe Siskel Samartal Shiko, Damajan is Yersak is Damak in Jebaze, the Sasamartlos, Mosamartles, Advila Oxeni, Rom Yersam his Damak in Jeba, Eskira, the Aramet Zedam Kodol with some Safu Romo, this Amasoka of Shaw. Daruag muat roit ko isua agmo pukra kanun darugo wada yersake taubrune tauisake tu aru tsirakuya eskai gomo samatlem da jarima gaokma. Me var rosto ozdas khrametis lish profesit samatlam sodne kem mesiakonis momawel kapitan. Minda ვიყო ამ ქვეყნის პასუხისმგებლიანი მოქალაქე და მჯერა რომ შემიძლია შევცვალო ჩემი გარემო მე თვითონ და ამ იდეისთვის ვიუძვი. Მე მახსოვს პირველი რა იყო, ანუ რო წერდი განცხადებებს და ხელმოწერებს და პეტიციებს და რაღაცებს და აზრი რო არ ქონდა და შედეგი რო არ ქონდა პოზიტიური ურნებს ვითხოვდი და გზის საფარის გამოსწორებას უბანში და საღებავები მოუქეკე რაღაცები და ფუნჯიც რომ მქონდა ავტოზე წამოცმული ღრუბლით დავხატე პირველი სპანჯბობ ურნა და შედეგი გამოიღო უბანში განათებაც გაკეთდა გზაც გაკეთდა და ჩემთვის იყო სრული შოკი რომ მუშაობს ეს შემოქმედებითი შეტევები და აზრის გამოხატვა ასე მსგავსად მუშაობს ფიქრობ რომ ზუსტად იმათთან მიდის სათქმელი ვისკენაც ეგ გაშვებულია ზუსტად არის სამსახურები მაგალითად ზედამხედველობის სამსახური ზედამხედველობის სამსახური ვისაც მე ჩემი მეგობრები როსტომშლელებს ეძახიან მოდიან და უბრალოდ ნახატებს ან ტექსტებს შლიან შავი საღებავით გადაშლიან რამდენიმე საათში წაუშლიათ მაგალითად ტირალა ნიანგი ანაფორაში რო დავხატე 1 საათშიც წაშალეს ანუ 1 საათი არ გასულა ისე წაშალეს ვიღაცებს კარგად შეეხო და კარგად ვიღაცებმა თავიანთი თავი იპოვეს იქ და წააშლევინეს გაბრაზდნენ კარგადაც კარგადაც გამომლანძღეს შემაჩვენეს ჩემ მომასწავლებელმა ერთი რუსი აქტივისტია და იმან მასწავლა დიდი კაცია ასაკით და იმან მითხრა რომ ტყუილა ბრაზდები როცა ნახატებს ისნიან ესე იგი ზუსტად ის ენა შეარჩიე და ზუსტად იქ მიაჭირე სადაც საჭიროაო და მაგის მე რო ვფიქრობ მართალი მიხრა იმ კაცმა და ზუსტად კარგი როს შლიან და აი ნინოწმინდის თავშესაფარზე ბავშვთა თავშესაფარზე მაშინ ნინო ლომჯარიას არ უშვებდნენ შიგნით და ნინო წმინდას ეს ნინო წმინდა წ შევცვალე ანუ ჯურით და გამოვიდა ნინო მინდა და ბავშვებს მოსკოჩილი პირი დავახატე და ეგრე გავაკეთე დადიანის ეზოში გაუგზავნე რამდენიმე სააგენტოს ყურადღება არ მიაქციეს საერთოდ და რამდენიმე დღეში თბილისში საპატრიარქოში გავაკეთე იგივე და მაშინ ყველა მე გააორცელა ეგ არის ჩვენი როგორ თქვა ჩემი ტკივილია პირადად პროვინციალიზმზე აი თუ რას ნიშნავს პროვინციაში ცხოვრება თუ რატომ არ მივდივარ მე აქედან რომ მე მგონია რომ აი აქ ზუსტად მე ვარ საჭირო რომ აქ რაღაცები უფრო სხვანაირად აღიქმებოდეს ჩემი აზრით დედაქალაქმა მეტად უნდა მიაქციოს ყურადღება რეგიონებს ჩემი ბოლო საქმიანობა ამ წუთში არის ამგემის მოწყობა, მოხატვა და აქ იქნება ბიბლიოთეკა. ყველაფერი გასაკეთებელია, ვარ მარტო და ჩემი მეგობარი ასისტენტი და არაფერი არ გვაქვს. არც ფული, გვაქვს მარტო იდეა და მე ზუსტად ვიცი რომ აქ კარგი ადგილი იქნება თავშეყრისთვის და სანაპიროს ტვის კარგი ატრაქცია იქნება ეს ადგილი. მე ამაში ვარ ღრმად დარწმუნებული და თავს არ დავზოგავ ზუსტად ვიცი რომ აქ იქნება. მხარდაჭერა იქნება. ხო, ეხლა რასაც ვაპირებ ზუგდიდზე რომ
Rohat out the center, she the Roshli, then Satepshi, Eklamo Picker, get Ragazaro. Imat, how old the bullet to proceed to Ashal and Torimat, Caro Haria, Trots Ashal and Echal Gawaket, Garobnebshi. Garobnebis text to be the Nahatebe, Uproseps, him then a Darshe, but imitor of Saint Shiarare, Nahati Darcheva, Ditansda, Argadesh Lebada, Mua Uprobe, Makure Blamdeda, Uprobe Twinamdeda, Achal Synapses Gachensa, Achal Picrepsa, Achal Azazda Badeps. Та ეგარი ჩემი გეგმა ახლა. Ზუგდიდზე ამას ვფიქრობ.